მოტივირებული მოსწავლეების დამსახურებით გორის საჯარო სკოლები საუკეთესოთა რიგებში ურყევ პოზიციებს ინარჩუნებენ. მოზარდები მუდმივად მონაწილეობენ განათლების სამინისტროსა თუ არასამთავრობო სექტორის მიერ გამოცხადებულ კონკურსებში, წერენ ესეებს, სამზადებენ სტატიებს და ხატავენ რეალობას. მათი ხედვები კი ყურადღების მიღმა არ რჩება და საპრიზო ადგილებში გამოიხატება. რა როლი აქვს სკოლას მოსწავლეების განვითარებისა თუ წარმატების პროცესში? რას აკეთებენ პედაგოგები ბავშვთა უნარების გამოსაკვეთად და როგორ იზრდება აქტიური მოქალაქეები? თათია გოგოლაძე მოგიყვებათ. მე დავხატე დედამიწა, მინდოდა განსხვავება გამომეჩინა, ერთი მხარე გავაკეთე დანაგვიანებული, მეორე კი სულ სუფთა. მეხუთე კლასელმა მოსწავლემ სუფთა და დანაგვიანებული გარემო ფურცელზე საკუთარი წარმოსახვით ასახა. თამაზ უნაფქოშვილის მიერ მოხატული კონტრასტი იმდენად ლოგიკური და თვალსაჩინო აღმოჩნდა, რომ ნახატების კონკურსში გარემოს ჯანმრთელობა გაიმარჯვა. მე-12 სკოლის მოსწავლეს ნამუშევარი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ევროკავშირის ორგანიზებულ პროექტში იყო გაგზავნილი. მე მიხარია რომ მიიღე მონაწილეობა და გავიმარჯვე. ვიცი რომ ჩემი წარმატებით გავახარე ჩემი სკოლა, მასწავლებლები და ჩემი კლასელები. სასკოლო ცხოვრება არის ძალიან აქტიური დატვირთული სხვადასხვა სასკოლო აქტივობებით, ეს იქნება პროექტები, ლაშქრობები, ეკოლოგიური პროექტები თუ სხვა. ვფიქრობ, რომ თითოეულ მასწავლებელს და აქ მომუშავე ადამიანს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის თითოეული მოსწავლის აღზრდაში. სკოლის წარმატებებზე საუბრობენ უფროსკლასელებიც. ისინი გვიხსნიან, რომ განათლების სამინისტროსა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსებში აქტიურად მონაწილეობენ. უახლოეს დღეებში ჩაგვრასთან დაკავშირებით პროექტის განხორციელებას დაიწყებენ, რომელიც ახალგაზრდულმა იდეამ დააფინანსა. სულ ახლახანს ორი კონკურსის გამარჯვებული გახდა ამავე სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეც. მარიამ მახვილაძემ ქართული პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამართულ სასკოლო ესეების კონკურსში ქვეყნის მასშტაბით პირველი ადგილი დაიკავა. გამარჯვებული ვარ ორი პროექტის, ეს პროექტი იყო პარლამენტარიზმის 100 წლის თავზე დაარსებული ესეების კონკურსი, რომელშიც პირველი ადგილი დავიკავე საქართველოს მასშტაბით. და მეორე იყო თბილისში მომუშავე ორგანიზაციის მიერ განხორციელებული. ეს ორგანიზაცია იყო ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ცენტრი. ჩვენთან შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი, რომლებმაც დავწერეთ პროექტი ბულინგის შესახებ, რადგან ბულინგი საკმაოდ აქტუალური და საკაცობრიო თემაა და ჩვენს რა თქმა უნდა დაინტერესებულები ვართ ამ თემით და მისი პრევენცია ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია. ვიყავი საქართველოს ვიკიპედიის მიერ ორგანიზებულ ბანაკში. ამ ბანაკის მთავარი მიზანი არის ის, რომ ახალგაზრდა მოსწავლეებმა ვიკიპედიაში წერონ სტატიები. გორის მე-12 სკოლაში სულ მალე ვიკი კლუბი ჩამოყალიბდება. ლიზი სიდამონიძის იდეა უკვე გაჟღერებული და მხარდაჭერილია. ამ კლუბს სწორედ ის უხელმძღვანელებს. მისი ინიციატივის გარშემო გაერთიანებული მოსწავლეები მათთვის აქტუალურ თემებზე სტატიებს ვიკიპედიისთვის დაწერენ. იმდენად მომეწონა სტატიების წერა, რომ ბანაკშივე დამებადა ის იდეა, რომ როდესაც გორში ჩამოვიდოდი, ჩემს სკოლაში შემექმნა ვიკი კლუბი და ჩემი ეს იდეა გავუზიარე ბანაკის ერთ-ერთ ხელმძღვანელს, ბატონ ჯაბალ აბაძეს და ბატონმა ჯაბამ ჩემი ეს იდეა ძალიან სიხარულით მიიღო. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემი სკოლის ჩვენი სკოლის მოსწავლებსაც ექნებათ ვიკიპედიაში წვლილი შეტანილი. სკოლას ეკოკლუბიც აქვს, რომელიც გარემოს დაცვის მიმართულებით აქტივობებს მუდმივად ახორციელებს. კლუბი ნიკო კეცხოველის პრემიის ნახევარფინალშიც მოხვდა. ჩავატარეთ უამრავი აქტივობა, გქონდა ძალიან ბევრი დასუფთავების აქცია, ასევე გამომწვანეთ სკოლის მიმდებარე ტერიტორია. გქონდა ასევე შეხება USAID-სა და სენის პროექტებს შორის. ჩვენი სკოლის მოსწავლეებმა შეაგროვეს მაკულატურა ამ აქტივობის ფარგლებში. მოვიპოვეთ 632 ენერგი. დედალი ნიშნავს საფეხურს და ჩემი გუნდის აზრით ეს საფეხური იმიტომ დავარქვით ამ გუნდს, რომ ანუ საფეხურ უნდა განვითარდეთ და ჩვენი სკოლა ხშირად ახორციელებს ეკოლოგიურ აქტივობებს და ხშირად ვერთვებით მსგავს
მსგავს ეკოლოგიურ პროექტებში. ჩვენი მიზანია რომ მივაწვდინოთ ხმა განათლების სამინისტროს, რომ უფრო აღამაღლოს სკოლებში განათლების დონე. სკოლა არის ის ადგილი, სადაც ყალიბდება მოსწავლის ფიზიკური თუ სულიერ განვითარებას ეყრება საფუძველი და წინაპირობა იმისა, რამდენად ღირსეული მოქალაქე ეყოლება ჩვენ საქართველოს. საკუთარი აღსაზრდელების წარმატებებზე განმარტებას სკოლის ადმინისტრაციაც აკეთებს. დირექტორის რუსუდან ლომსაძის თქმით, მოსწავლეების წარმატება მათივე მონდომებისა და აქტიურობის გარდა მაღალკვალიფიციური პედაგოგების დამსახურებაცაა. ვაღიარებ ნამდვილად, რომ ვართ ერთ-ერთი წარმატებული სკოლა. რა თქმა უნდა, სკოლის წარმატებებში პირველ რიგში მოსწავლეთა ღვაწლია, მაგრამ მოსწავლეთა წარმატება დამოკიდებულია მასწავლებლის მონდომებულ მუშაობაზე, მაღალი მოტივირებული მასწავლებელი პლუს მოსწავლის მაღალი მოტივაცია უკვე საბოლოო ჯამში კარგ შედეგს დებს ხოლმე. რა თქმა უნდა, მარტო დირექტორი წარმატებას ვერ მოიტანს, ერთეული მასწავლებელიც ვერ მოიტანს წარმატებას, ჩვენი წარმატების მყარი საფუძველი არის ჩვენი გუნდურობა. ჩვენ ერთად ვაკეთებთ ყველა საქმეს. მე-12 სკოლა წარმატებებს ითვლის. მოტივირებული მოსწავლეები კი ახალ პროგრამებსა თუ კონკურსებში მონაწილეობისთვის ისევ ემზადებიან. იმედი აქვთ, რომ მათი მიღწევები სკოლას მუდმივად საუკეთესოთა რიგებში ამყოფებს.